გოგოებო, ტატუს გაკეთება გადავწყვიტე. აუ, ძალიან ბევრი იდეა მომივიდა ეხა რა შეიძლება რომ დაიხატო. აუ ხო, მიდი რა მითხარით, თორე მე ვერაფერს ვერ ვფიქრობ. მაგალითად, შენი ყოფილი სახელები შეგიძლია ჩამოიმძგრივო ხელზე. ნუ, თუ ერთი არ გეყოფა, მეორესაც მიაშველებ. გოგო, ონლი გათქენ ჯაჯმე რო დაიწერო. აუ, ისე იქ მეც კი ვიფიქრე. უი, ხო დედაჩემმა გამაფრთხილა, რომ სადაც ანასტასიამ დაიხატა ტატუ, იქ დაიხატე შენცო. ხო გახსოვს მაშინ მოეწონა ძალიან შენი ტატუ. ზონაში? ბაზარი არ არის, მაგრამ მაგათ მოხვეწ ლოკაცია შეიცვალეს. ვაკის-ბაკის მოპირდაპირეთ არიან ეხლა ჭავჭავაძეზე, 53 ნომერში. ხო, მარტო მაგ სტუდიაზე დამთონება, მან დაიხატო, თორე ძალიან გამიბრაზდება მერე. აა, მაშინ ონლი გათქენ ჯაჯმე არ გამოგადგება. იმიტომ რომ დედა შენიც განგსჯის. მოვიფიქრე, წარბებს შორის დაიხატე კიდე წარბები და ფრიდა კალოს დაიმსგავსები. აუ, ნეტა საერთოდ არ მეთქვა რა. თან მე ფერადი მინდა და სად დავიხატო ეგეც არ ვიცი, ხელზე, ფეხზე თუ სად. სად და მაგრამ მანდ ვერავინ ვერ დაინახავს. თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე მშიერზე ვერაფერს ვერ ვფიქრობ. აუ, კაი ხაჭაპური გაასწორებდა. აუ, აჭარულ ხაჭაპურს დავიხატავ. თან ბებია ჩემი ხო აჭარელი იყო და მაგის სულსაც პატივს მივაგებ. ხო, და გვერდზე მივუხატე ფხალეული. ბაბუა შენი ხო იმერელი იყო.